საღამო მშვიდობისა მეგობრებო. კვლავ საღამო მოვიდა 19:45 და უნდა დავიწყოთ საქართველოს ეროვნული ლატარიის YouTube არხზე, რაღა თქმა უნდა ჩვენი ყოველდღიური გათამაშება. მეგობრებო, დღეს ძალიან საინტერესო დღეა. მსოფლიო სპორტის ჟურნალისტის დღე არის და ვულოცავ ყველა ჩემს კოლეგას ჟურნალისტს, ვინც სპორტული მიმართულებით არის და განსაკუთრებით ამ პერიოდში ძალიან დაკავებული ხართ თქვენ მსოფლიო ჩემპიონატი და მთელი ამბები მიდის. მოკლედ, მსოფლიოში დღეს აღინიშნება სპორტული ჟურნალისტის საერთაშორისო დღე და აი სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით, ოჰო! ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2811 ტირაჟი იწყება და ამ პერიოდისთვის 276,000 ლარზე ცოტა აი 277,000 ლართან აი 10 ლარი აკლია, მაგრამ კაი ჯეკპოტია მინდა გითხრათ და ასევე კარგი მეორე კატეგორიაც არის 65,000 ლარზე მეტი. დავიწყოთ მეგობრებო 3 2 1, აბა ჰე. ვნახოთ დღევანდელი საღამო რამდენ თქვენთაგანს გაახარებს. მე ყოველთვის მიხარია, როდესაც შედეგებში ძალიან ბევრი იწერება ხოლმე რიცხვები, რომ აი ბევრმა მოიგო ეს, მე პირადად ძალიან მახარებს, მაგრამ აქ გულგრილად ქარი უბერავს ხოლმე ყოველთვის და ხუთი ბურთი ყველა ვარიანტში გორდება. არ ვაქცევთ ყურადღებას ოქროს ბურთს, თუ არ გინდა, ნუ გინდა, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ჩამოგორდე. 11 2811 ტირაჟი 11-მა გახსნა მეგობრებო, პირველი ბურთი გვაქვს 11, აბა 28 თუ იქნება დღევანდელ გათამაშებაში. ვნახოთ. 9 ჩამოგორდა, 9 11, ორი ბურთი უკვე არის მეგობრებო მესამე ბურთს ველოდებით. არის მესამე ბურთიც და ის არის 22. მესამე ბურთი 2811 ტირაჟში ცნობილი არის, იგი გახლავთ 22, მეოთხე ბურთის ჯერია, ვნახოთ. 28? არა, 29, არა და 28. თქვი რომ იქნებ იყოს 29 არის მეოთხე ბურთი მეგობრებო, 4 უკვე, აბა რა ხდება ბოლოში? ოქროს ბურთი გვექნება? არაო, სამაგიეროდ 31-მა გაგვახარა ბოლოს და 2811 ტირაჟი დაასრულა სწორედ ამ ბურთმა და ჩვენ კი ყველა კიდევ ერთხელ საპატიოდ უნდა გადავიმეოროთ. წავიდა. 11 9 22 29 და 31. შედეგებს ველოდებით მეგობრებო და გეტყვით რომ ხვალ პარასკევია და მინდა გითხრათ რომ ორმაგი ლოტოს საღამოა და წინა პარასკევს გითხარით რომ წინა ბოდიში ორშაბათს გითხარით რომ სამშაბათი ორმაგი ლოტოს დღე არის ხო და სამშაბათს რომ გითხარით აბა იქნებ მოიგოთ მეთქი რა მაგარი ჯეკპოტი და მეორე კატეგორია ხო გათამაშდა მეგობრებო მეორე კატეგორია იცით 438,650 ლარი, ასე რომ ახლა ჯეკპოტი 800,000 ლარზე მეტი რომ არის ახლა ის გელოდებათ მეგობრებო და აბა თქვენ იცით ლოტო.ჯ-ს გელოდებათ. ეს ყველაფერი ხვალ, ხოლო დღეს რა გვაქვს 711, აი 2811, 711 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და ერთმა თქვენთაგანმა თქვა დღეს, მე დღეს მესამე კატეგორიას არავის დაუთმობო და 336 ლარიც ჩაიხუტა ივლისის ამ პირველ რიცხვებში. ასეთი ამბავი იყო დღეს მეგობრებო, ხვალ ზეგ მაზეგ ვნახოთ აბა რა მოხდება ყველა ვარიანტში ერთი ლარი და ხვალ უკვე 277,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი დაგელოდებათ, აბა ყველას მოგება.